დავბრუნდით ღია ეთერში, ვსაუბრობთ საჯარო სკოლებში, სქესობრივი განათლება უნდა შევიდეს თუ არა, როგორც გითხარით, წინა ბლოკში ჩვენ ვისაუბრეთ იმის შესახებ, რომ მიუხედავად არაერთი დაანონსებული რეფორმისა ამ კუთხით და მცდელობისა, დღემდე საერთოდ ეს საკითხი კვლავ დარჩა ბიოლოგიის გარკვეულ რამდენიმე გვერდის ხარჯზე, რომელსაც როგორც მოვიკითხე მე გადაცემის დაწყებამდე, მასწავლებელი პედაგოგი კვლავ საშინაო დავალებათ აძლევს. თინათინ რო ჩაგვერთოთ თქვენი შეფასება როგორია დღეს არსებული სიტუაციიდან გამომდინარე, რა შეიძლება საჯარო სკოლებს და შესაბამისი ასაკის მქონე მოზარდ მოსწავლეებს? მოგესალმებით. ანუ საკითხი არის ძალიან მტკივნეული, რა თქმა უნდა. საჯარო სკოლებში და ზოგადად ჩვენ საზოგადოებაში პრობლემა არის ის, რომ ცნობიერების დონე არის ძალიან დაბალი. რა შეეხება იმ საკითხს, უნდა შევიდეს თუ არა საჯარო სკოლებში სქესობრივი სწავლება, რა თქმა უნდა შევიდეს ინფორმაციის დონეზე. ანუ ინფორმაცია, რომელიც სასარგებლოა და საჭიროა ადამიანებისთვის, აუცილებლად უნდა ფლობდნენ ეს ადამიანები მას. ეს ერთი. თუმცა მარტო სკოლებით არ შემოვიფარგლოთ და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ოჯახს, მშობელს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ პატარა ასაკიდანვე ბავშვებს უჩდებათ რა ისეთი შეკითხვები, რომლებსაც თავს ვარიდებთ, რომ უპასუხოთ. და აუცილებლად ჯერ უნდა იზრუნოს ამაზე ოჯახმა, ვიდრე სკოლებში შევლენ და რა თქმა უნდა, როცა სკოლაში შესვლის შემდეგაც, რომ სწორი ფორმით მიეწოდოს და არ დარჩეს რაღაცა ისეთი შეკითხვები, რაც მშობლისგან ვერ მიიღო, სკოლისგან ვერ მიიღო და ეცადოს, რომ არასწორი ინფორმაცია მიიღოს არასწორი გზებით. დიახ, რაც შეეხება დღეს საჯარო სკოლები, თქვენი შეფასებით როგორია ამ მიმართულებით დღეს არსებული, რა ინფორმაციას აწვდიან თუ საერთოდ არაინფორმირებულები არიან მოსწავლეები? მაგალითად არის იგივე ფსიქოლოგი, ასევე დამრიგებელს შეუძლია რომ გარკვეულ საკითხებზე ესაუბროს, რეალურად რა წრე იკვრება სწორედ აი ამ ხაზის გავლებით? რა თქმა უნდა, არიან ადამიანები, რომლებიც კომპეტენტურები არიან და შეუძლიათ ამაზე საუბარი. თუმცაღა მასწავლებელთა უმეტესობა სავარაუდოდ თავს არიდებს ამ თემაზე საუბარს. რაღაცა საჩოთირო თემად იქცა არა, ნუ ასე იყო და ასე გრძელდება. მაშინ როცა არის აბსოლუტურად ჩვეულებრივი თემა, ძალიან საჭირო და ძალიან მნიშვნელოვანი. კიდევ პრობლემა არის ის, რომ ბავშვ იმდენად გაუხსნელები არიან მოსწავლეები ამ უფრესებთან, მშობელი იქნება, მასწავლებელი იქნება, რომ თვითონაც 1000 კითხვა უტრიალებთ თავში და თავს არიდებენ ამ საკითხზე საუბარს.